პირველი და ერთადერთი უკვდავი ადამიანი ამერიკელი ჰენრიეტა ლაქსი არის, რომელიც 1920 წელს დაიბადა და სიმსივნით 1941 წელს გარდაიცვალა. ამ ინფორმაციის შემდეგ რა თქმა უნდა კითხვა გაჩნდება მის უკვდავებასთან დაკავშირებით. მაგრამ საქმე იმაშია, რომ გარდაცვალების მიუხედავად მისი უჯრედები დღესაც აგრძელებენ სიცოცხლეს და ჰენრიეტას ცოცხალის სხეულის ნაწილს დღესაც იყენებენ მეცნიერები კვლევების დროს მთელს მსოფლიოში. 1941 წლის თებერვალში ჰენრიეტა ლაქსმა უცნაური გამონადენის გამო ჰოპკინსის ჰოსპიტალს მიმართა. სამედიცინო დიაგნოზი საშიში და დაუნდობელი იყო. მას საშულისნოს ყელის სიმსივნე დაუდგინეს. 8 თვის შემდეგ ქირურგიული ჩარევის და რადიოთერაპიის მიუხედავად ის 31 წლის ასაკში გარდაიცვალა. ჰენრიეტას საავადმყოფოში ყოფნის დროს მისმა მკურნალმა ექიმმა ამოკვეთილი სიმსივნის ქსოვილები კვლევისთვის ჰოსპიტალის ლაბორატორიის ხელმძღვანელს ჯორჯ გრეის გაუგზავნა. აღმოჩნდა, რომ უჯრედებს კოდური სახელით ჰელა უნიკალური თვისება ჰქონდათ. ისინი ორჯერ უფრო სწრაფად მრავლდებოდნენ ვიდრე ნორმალური უჯრედები და დაავადების გამო მათ გაეთიშათ პროგრამა, რომელიც უჯრედების გამრავლებას გარკვეული რაოდენობის გაყოფის შემდეგ სხუტავს, რაც იმას ნიშნავს, რომ უჯრედი უფუდავად იქცა. ამ მომენტამდე მეცნიერებს არ შეუძლიათ სრულიად დადასტურებული შედეგის მიღება უჯრედების კულტურაზე მუშაობისას. ექსპერიმენტები სხვადასხვა სახის უჯრედებზე ტარდებოდა, რომლებიც ცდის სხვადასხვა ეტაპზე იღუპებოდნენ, ზოგჯერ რაიმე შედეგის მიღებამდეც კი. და ახლა ისინი სტაბილური და შეიძლება ითქვას მარადიული უჯრედების ხაზის მფლობელები გახდნენ, რომლებსაც ორგანიზმის თვისებების იმიტაცია შეუძლიათ. გაირკვა, რომ ჰელას უჯრედები ფოსტით გადაგზავნასაც კარგად იტანდა და გეილმა ის თავის კოლეგებს სხვადასხვა ქალაქებში გაუგზავნა. ძალიან მალე უჯრედებზე მოთხოვნილება მსოფლიოს მასშტაბით გაიზარდა და ჰელა კვლევითი ცენტრის შაბლონად იქცა. Thank you.